გამარჯობათ, ვეკუას ბიბლიოთეკა მოგესალმებით მე-5 სეზონში. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ვეკუადამთავრებული ანუკი შატაკიშვილი, რომელმაც გაიმარჯვა კონკურსში „გახდი, ბესტსელერი“. წერა დავიწყე საკმაოდ ადრეული ასაკიდან, დაახლოებით მე-4 კლასში უკვე პატარ-პატარა მოთხრობებს წერდი. პირველი შედარებით მოცულობითი ტექსტი დავწერე 14 წლის ასაკში, ეს იყო „ღიმილის გოგონა“. და „ღიმილის გოგონას“ შემდეგ დავიწყე „წუთით, კოსმოსში“ წერა. ანუ უკანასკნელი 5 წელი მაქსიმალურად ვიყავი ჩართული „წუთით, კოსმოსში“ შექმნაში. წერა დავიწყე ალბათ პირველ რიგში, იმიტომ რომ როცა დავიწყე, ეს იყო ემოციებისგან დაცლის საუკეთესო გზა. თუმცა დროსთან ერთად სხვადასხვა უფრო მნიშვნელოვანი დატვირთვა მიიღო წერამ ჩემთვის და დღეს არის საქმიანობა, რომელსაც ძალიან დიდი იმედი მოხშა მთელი ცხოვრება გავაგრძელებ. რაც შეეხება წუთით კოსმოსს, წუთით კოსმოსში არის რომანი, რომელმაც გაპალიტრაელის კონკურსში გახდი ბესტსელერის ავტორი 2022 გაიმარჯვა, ერთ-ერთი გამარჯვებული გახდა და ეს ნიშნავს იმას, რომ წუთით კოსმოსში არის ჩემი პირველი რომანი, რომელიც დაიბეჭდება. შემოდგომაზე უკვე მზად იქნება, ასე ვთქვათ, ყველაფერი და უკვე დაბეჭდილი სახით იქნება. წუთით კოსმოსში არის გოგონას ისტორია, რომელიც ცდილობს, რომ ყველა მიზანი გადაქმნას, ყველა ოცნება გადაქმნას მიზნად და შემდეგ ამ მიზანს მაქსიმალურად მიაღწიოს. მთავარი პერსონაჟი არის ლალუნა დერმონდი, რომელიც იბრძვის იმდენად რეალური რაღაცისკენ, როგორიც არის თვარეზე გაფრენა. და ეს ამბავი თვითონ ალბათ ყველაზე კარგად აღწერს ჩემს ბოლო 5 წლის მცდელობას, რადგან 14 წლიდან მოყოლებული ჩემი ესეთი ყველაზე სანუკვარი ოცნება იყო რომანის დაბეჭდვა და ძალიან მინდოდა, რომ პირველი ჩემი დაბეჭდილი რომანი ყოფილიყო წუთით კოსმოსში. და ამ ყველაფერში ეს კონკურსი და მეხმარება. კონკურსი დაიწყო ნოემბრის თვეში და ნოემბერი, დეკემბერი, იანვარი სამი თვის მანძილზე გრძელდებოდა და ეს სამი თვე შეიძლება ითქვას, რომ სრულად ვიცხოვრე ამ კონკურსით. იყო ხმის მიცემაც და ჟიურიც აფასებდა ნაწარმოებებს. წუთით კოსმოსში გახდა საბოლოოდ ჟიურისა და ხალხის ერთობლივი არჩევანი, რაც არის საოცარი გრძნობა, იმიტომ რომ ამ პერიოდის მანძილზე დავინახე ძალიან ბევრი არ მარტო ნაცნობის, ძალიან ბევრი უცნობი ადამიანის მხარდაჭერა, დახმარება ყოველნაირად, საუკეთესო გრძნობა, როცა უცხო ადამიანი კითხულობს შენს ნაწერს და თავის ემოციებს გიზიარებს. და გარდა ამისა, დაემატა ამას ისიც, რომ ორივე ტურში გავხდი ჟიურის რჩეულიც და საბოლოოდ წუთით კოსმოსში გახდა ჟიურისა და ხალხის ერთობლივი არჩევანი.